მეგობრებო, დაგიბრუნოთ გიორგი წომელაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ფუტბოლის ვიდეოს და როგორც ხედავთ, შემტევი მყავს ბონო, ვინც არ იცით, მეკარე ბონო. ბონოთი უნდა გავიტანო, მეგობრებო, სამი გოლი ჩემი გუნდით. აი დღეს დავაგდე 102-იანი კოუპალმერი, ძალიან მაგარი ფეხბურთელია კოუპალმერი, 102-იანიდან და უნდა მოვიგო თამაში ისე, რომ ბონოს გავატანინო სამი გოლი და დანარჩენს არავის. ამიტომ ბონოთი უნდა გავიტანო სამი გოლი. Top player-ზეა, ნამდვილად top player-ზეა, თუ გინდა განახებთ. ხო, აი ამ თამაშს მე განახებთ, რომ top player-ზე მქონდა ბოლოს დაყენებული და დავიწყეთ. კურტუა, ჟოჟუა კიმიხი, ვან დეიკი, როდრი, კაი რა. თავარი არ გამიტანონ, თავარი. აუ, ბონუთი მაგარი გამიჭირდება, რადგან მეკარეა. მაგრამ არა უშავს. წავიდა კურტუა. მეგობრებო, შეიძლება ჩემთან ერთად ვიდეოები არ დაიდოს. შეიძლება დაიდო, შეიძლება არა. კარგი, ნახოთ აბა რა მოხდება, წავიდა შეტევაში. ვან დაიკი. კიმიხი. აუ, რატო ჭედავს? შეტევაში მოდიან ჩემი ისე, კაი, წავიდეთ ახლა, მიდით, მიდით, ბონო. ბონო, კაი რა. ბონო ისევ. ბონო დარტყმა! ბონო 1-0, 1-0. ორი გოლი დარჩა ბონოს გასატანი. Yes! 1-0 ბონო, აბა რა, ორი გოლიც, აი ორი გოლიც, მეგობრებო, და ეს ჩელენჯიც დაიხურება. მიდი! ბონო, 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 მიდი ბონო. კოუპალმერი პასი ჯამალ მუსიალაზე, ჯამალ მუსიალა, რა კაი პასი, ბონო! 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 ამიღო! ჩანდაბა! ჯამალ მუსიალა, არ გამოვიდა. აუ, არა და მეორე გოლის შანსი ქონდა ბონოს. კარგი, არა უშავს. მაგარი მიჭედავს, მეგობრებო. ისე. მესი, რუდიგერი, როდრი, კოუპალმერი, ბონო, რა კაი შანსი! გაიტანე! არა! არა და უკვე სამი გოლი იქნებოდა, ისეთი რეალური შანსები ვერ გამოვიყენე. არა. რა შანსი, მეგობრებო, რა შანსი გავანიავოთ. კარგი, სხვა კაცი ვერ გავიტანა, იმიტომ ბონო დამენახოს, რომ ასე მივცე. მიდი, ბონო! აიმე! რამდენი ბურთი აიღო? აი, იმდენი შანსი ქონდა ბონოს, რომ რა ვიცი. აიმე, წართ, მიდი, არა. ძალიან რაღაცა აგორავებენ და მიდი სახოლ როდრი, კარგი პასი, ბონო, დაარტყი, დარტყმა! მიდი რა, ხო, აი ორი გოლის გაიტანე რა. და პირველივეზე დამახურინე ეს ჩელენჯი. როდრი! ბონოზე პასი არ გამოვიდა. არა უშავს. მეორე ტაიმში შევძლებთ. წავიდა ჩავთო და მეორე ტაიმი. იმედია შევძლებთ. მიდი, კარგია მესი. ნატო ჭედავს. ბონო, მიდი. დარტყმა, რატომ იჭედავს რა? ჭედვა რო არა ეხა 110 გოლი ექნებოდა ბონოს გატანილი. კაია კოუ პალმერი, ლეო მესი, ძალიან ცუდი პასი. კარგია რუდიგერი, ხვიჩა, რუდიგერი, კოუ პალმერი, ბონო. ერა, არა. ვაიმე. არა, ძალიან ცოტა დრო დარჩა, მიდი, ორი გოლი რა. ძალიან ძნელი ჩელენჯია. აი მართლა ძალიან ძნელი ჩელენჯია, მეგობრებო. და ამისთვის დაალაიქე და გამოიწერეთ არხი. რომ განვითარდეს ჩვენი არხი. ო რატო ჭედავს რა? ბოდიში მეგობრებო დავიღალე რა. ცუდი ინტერნეტია. მიდი, აი კვარა არა უშავს. დღეს კი არ და ხვალ კვარას ფინალია ერთად უგულს შემავტკივროთ. კვარას უნდა მოიგოს, რეალს მოუგო 4-0 და ჩელსისაც უეჭველი მოუგებს ფინალს. და მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატს ნახოთ, თუ მოიგებს ჩვენი ხვიჩა. და იმედია გოლსაც გაიტანს. კარგი, მიდი. ხვიჩა. ბონო, მიდი ბონო. არა, ადე მალე, ადე რა, რა წევხარ. ძალიან ძნელი ჩელენჯია მართლა რომ მეკარით უნდა გაიტანოს 3 გოლი. მიდი! ვაიმე! ძალიან ცოტა დრო დარჩა, წავაგე სამწუხაროდ ეს ჩელენჯი. არა, კარგი. არა, რატო შვები ამას ვან დაიკ? აუ, კაი რა, მიდი რა ბოლომდე ხო გაიტანე ორი გოლი. სამწუხაროდ თავიდან უნდა დავიწყო ეს ჩელენჯი, კარგია, აიღო. მალე კურტუა. Two added minutes has been indicated. გემშვიდობები ნახვამდის, სულ ეს იყო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ცოტა ხანში აუცილებლად გავატანინე ბონოს 3 გოლს. დროებით.